ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის არჩევნების თარიღი მომავალ კვირას გახდება ცნობილი. არჩევნების მოახლოების პარალელურად კი პარტიაში დაძაბულობა მატულობს. როგორ გაგრძელდება ახალი თავმჯდომარის არჩევის შემდეგ გამოკვეთილი დაპირისპირებული მხარეების თანამშრომლობა ჯერჯერობით უცნობია. უმრავლესობაში დარწმუნებულები არიან, რომ მიმდინარე პროცესები პარტიის გარდაუვალი აღსასრულია. თავად ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ არჩევნები პარტიას კიდევ უფრო გააძლიერებს და პოლიტიკურ პროცესებს გააჯანსაღებს. ეს პროცესები როგორც კი დასრულდება, პარტია გაცილებით ძლიერი იქნება და ჩამოყალიბებული მის სამოქმედო გეგმებში და მომავალზე. შესაბამისად, ეს პროცესი გასაგებია, რომ ემოციურ ფონზე მედის ნებათა ღელვა, თუმცა ეს არის ის დემოკრატიის სტანდარტი, რომელიც მიღებულია ყველგან. მე მესმის, რომ ქართულ ოცნებას ვერ წარმოუდგენია მსგავსი პროცესები ქართულ ოცნებაში, როდესაც შეიძლება ასთა სხვადასხვაობა იყოს და როდესაც მხარდამჭერები, გულშემატკივრები იღებენ გადაწყვეტილებას, თუ რომელ გუნდს დაუჭერენ ხარს, თუ რა პროგრამას და ასე შემდეგ. აშკარად შეინიშნება, ხა იქ არათუ ორი, არამედ შეიძლება მეტი დაჯგუფებაც, რომელსაც ერთმანეთის სრული აუტანობა აქვთ. აი, სრული აუტანობა ერთმანეთთან უბრალოდ არამც თუ ამას ვერ მალავენ, არამედ აი უბრალოდ ვერც ეკარებიან ერთმანეთს. ეს იმდენად თვალშისაცემია, რომ ამას თვითონაც არ ცდილობენ, რომ დამალონ და ეს არის რა თქმა უნდა ის, რამაც განაპირობა რეალურად გარდაუვალი აღსასრული ამ პოლიტიკური გუნდის ამ შემთხვევაში, თუ შეიძლება ამას გუნდი ეწოდოს, ამ პოლიტიკური პარტიის.